აი ეს ვარა. ძალიან, ძალიან ცხელა უბრალოდ. ის საყვარელო ის ქვა მომეცინა ხე რა გაჩვენო? ის ფრელი ხო? აი ხ. მომაწოდე ერთი წამით ის ფრელი ხო რა? რაღაც გაჩვენე. მომე. ჰა. ნახე დააკვირდი. ოპა. უაიმე. ვა. რა ჩემგალი. უბედურება. და გაგიჟდება ეხა კაცი. კაი, არ ვიცი. აი, დედა, შეგაგიხმა. ხელი ვიციყავი რა. გამოგივიდა თვითონ. აი, შეხედები ბიჭო. აუ, ვიღაცა ქაისრება პირდაპირ მიარ დამაჯინა, ბიჭო, თვალზე ეხა გაგამე. ზანა მაგ შეხედა. არა, მამა, ოდნა. არ გეტყობა, საერთოდ არაფერი არ არის. რაღაცა მომარტყა, მაინც და მაინც, ბიჭო, 50 კაცი ცურავდა, ჩემ გვერდით გავგიჟდი კაცი. ისე თვითონ ეს კამერა რადგინა კისერზე. უ! პოტიში. შენი ადგილი იყო და კი არ მიკითხავს. ისე ზღვა როგორ ღელავს შეხედემ. აბა. ძიძე ყავს ალბათ შენაირი. ვიტუა გადარეული. ვიტუა გადარეული. ეი ძიძე. ბიჭო, ხო, მომისმინე. ძიძე ბატონო. მოგწონ ზღვაზე? აუ კი, მაგარია, სხვა მაგარი. მე რაღაცა გამომეტყველება მაინც მიიღე, შესაბამისი ან გეიგიმე, თითები მაინც დაათამაშე, რომ მოგწონ. გაწკდა გული, ამ ყველა კაცჭა მოგიყვანი არ. აუ წამოდით, საგეხოტავით ბანაზე დავწდეთ რა. სადავჭდე მამა? ბანაზე. მე ამასთან ერთად მამა ვერ წამოვალ ბანაზე, შეგენაცვალე. აი რატო? ყოველ ხუთ წუთში ამას ახლა და შუა ზღვაში რომ შეჭამოს ის ბანანი რა, თქვა მევიდე მე იქეთა. ხოდია რა. მაშინ ძალიან გთხოვ რა, ლეიბი მიყიდე. ხუშლეები. რატომ აღრევენ შილო თქვილა ფულს? შეაცურია გენ შენი ქმარი და წამოწეკ. კარგი მამა. დაძიმი ფესერ და იძირება და არაფერი. პრინციპში მართალია. სუმერო ვარ ზევიდან ერთხელ შენი შვილი იყო ზემოდან. იუმორი წამოვაზოლე. შენა ხარმე. ბელთა ყვახარ და ირგა იუმორი. ზემოდან. გამაგიზარა. აუ აგარია. მაგარი თქაიო. მაგარი კეძანცა. ე მაგარი. ა რას მოვათრი ესაკე მომისმინე შვილო შენ ჯეიმს კუკი ხარ თუ მაგელანი ეს კუნძული კაცი რას სამამათრე მადაგასკარი კაცი ეს რატო რა გინდა ეს მატერიკი კაცი ეს რასერჩი რა გინდა ეხლა რასაცა ჯიშულო ხო ხუთი დღეა ჩამოსულ ვარ ერთხელ შევიდა გუშინ ზღვაში შეცურა და სამი კაცი აჟდა ზევიდან თევზაობდა აი მამა რა გიყოფა მართლა და მართლა რა. ეგ აი დიდი გიგი. მიგი ჩემს ახალს, ჩემს ცხოვრებას, შედი წყალში. მიდი. აუ არ მინდა, წყალში რა მინდა. რაზუშვე, ჩულო, რაზუშვე, ბღაჟულო, სადუშვე. წყალში მამა რა? მამა რაზუშვე, წყალში. შავ ზღვაში 200 მეტრის ქვევით სიცოცხლე არა, ზევიდან გინდა რომ მოსპო. 200 მეტრი ზევით. რა ის ზღვაზე რა უნდა მას ზღვაზე რა უნდა მას მედუზას მედუზას საჭმელი გონია გუშინ რა ხელა ლავაშზე ხოდა დაფენილი მედუზა ძლივს გამოვარდე პირიდან უნდა ეჭამა რე გამოისუსხა კუჭი მარა მე უფრო მევრჩეჭა ხო გაი ჯიტოვიჩ მართლა რა იყო ხო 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 გამოსადეგი შეიძლება ამ ხელა კაცი ედე ოკვატორი დამხავს იგი დაკე ა რაღაცა მაინც ბული რა აი შენი გზავრობის ფული მაინც რომ მომაგდები აბა სურათი ვეშაპთან мама ზღვიძლონთან სურათი დაი გაჩერი აი იყო აი რაღაცაა აბა სიმინდი სიმინდი ა სიმინდიო მოდი მოდი სიმინდი წისქვილო მოდი სიმინდი ინასე ა ამუშაო დოლარები უკვე სიმინდი აბა სიმინდი აკე აკე სიმინდი სიმინდი გინდა ძმა კი მინდა ხა რამდენი გინდა 4 ცალი. 4 რა. 4? ხო, 4. 4 ცალი? ჰექტარი. ე თუ გაკ? მოდი, აგერ, მოდი, მაგრა ის ხიდველია, ჩემ ხუეს ყვაფში დოედრა ჩავარდა. 6 ცალი ვიყიდო. 6. 6 მომეცი. სიმინდი, 6 და? 6 და რა. სიმინდი ხომ მითხარი? 6 და 6. და რა? ჩო სიმინდი ხომ გინდა? კი. 6 და? და რა? მე და რა? 6 და რა? 6 ცალი ხომ მითხარი მინდა? 6 და? და რა? მე. ჩო სიმინდი ხომ გინდა?
გინდა? მეჯა შენ სიმამრი ყავს? ხო. წადი და მე მოუშალე ნერვები მასე სამყობლის აქვს. იადია შევლად გახი. შარზე ხარ და იცემები ვაწყობას თავი. მე ვიცარები შეგინე რა გაკეთე. აუ ოღონდ სიმიდი არ გეყიდა შენ და რაზე იცხო აღარ არის. რაღა ორი ვეტრა გაქვს დღეს შეჭმული. გოგავთავდი გა. ერთი ორი გლეხი რო გადაკლაკო არ გინდა. აუ გამანე ეს გლეხი რა თქმინდა ეს. იმ სიმიც მოვლა არ უნდა მაგაცო ოღე. მამიკო. ეს ვინარი ეს მოსამალი ჭამია კაცი ეს. ჰა? გლახი კაცი ცოდით ვერ გიხარებ შენ? რა ამანები? ჩერნობილელი კალია ეს. ეს სარანჩას გუნდი. ამანები ხა თავი რა მართლა რა. წევაში. შენ კაცი ხარ და შენ სიმამრი ხვია ბიჭო. მაგრამ მოჭღანული კაცი ბიჭო რა არის? ბიჭო რა გახთა რა? ამ ხელას ღვაზე ვარ ჩამოსული და სიგარეტის ფულს მეფხო კიდე ამ ხელას სიმამრი კაცი ბიჭო. მაგრამ თუ ზმოგაზული და მოსხვანული ხარ. ბიჭო, არ შემიძლია ეს მუშაობა, ხო იცი და არ ამათ ფული არ შემიძლია. არ შე მუშაობა არ შეგილია, ხო? ეს 2 მეტრიანი ორაგული რო გადაიკეცე პირში, მაგი ხო შეგილია. თესსაჭერი კაცი, ეს. კარი ეს ერთი თემი. სიმამრია და რა. ეს მოდა შენ? მესმოდა, კი. ეს მოდა? კი. სიძე და სიმამრი იყო. მერე რა? სიძი არ ჩეს თურმე სიმამს. გეიგონე? გავიგე, ხო. ხო და ერთხელ შეც მასზე გააკეთე და გამძლელი მაგინე თუ გინდა. ხო შეიძლება გააკეთე. დაი რა კი შენ მართლა რა არის კაუს. ისე შეხედე რამდენი ქათმები დაფრინავენ. რა ბიჭო ქათმები. აბა. სად არის ბიჭო ქათმები? სად ბიჭო? რა არის? რა სიჭმება მარტო იფრინველებს თო თოლია მაგ ჭუმათმა შენ. იმას აწევხედე რა იმრიელი იქნება მან. შენ რა გიდე შენ мама. გეგმე? მაიკო. შეგერეთ რა? მიხედ მოიხედება პლაჟზე შეხედე რამდენ შეხედე ჩვენი ერთ დაკონცული დაზაგრული ბიჭები დადიან მიდიმოდიან мама ხედავ რა თმიდა კაცო მე მე სხვები აგერ მყავ ჩემს სიმპატიებს მე რაღაც ცხიმგროვა მომიტრიე მე სახში და მაგებ რა გინდა ძალიან სიმპატიური ვინა გოგო სიმპატიური ნაცვალი ვინა გოგო სიმპატიური ვინა სიმპატიური ვი თქვენ გორწილზე мама მიზიზა ხო და რა გოგო დაიტრია შტერ мамаნო წავედი ერთ მეწყალში ჩავედია მიდი ივანავე ეს მარტო დამიტოვე ხომი აქ? ხა, ხმაღარია ხო არა? ე, ას კითხული. მე ხის გავს. ახლა ბანანისად ქირავდება აქ. ბანანი ერთი წუთი? ო, ბანანი ზუსტად არ ვიცი სად ქირავდება, მაგრამ თქვენ სად ახართ აქ ტერიტორიულად? აი, აქ ვიქნები. ხო და გავარკვე და გამოვაგეთქვით, არ არის პრობლემა. აბარა. აბარა. არა მიხარია მე ახალი. რა მიხარია და რა მაგარი გოგოა ნახე? მაგარი გოგოა და მიყვალა. ახალ ხალხი. ჯე ბიჭო შეკე ხოვნა შეხედო ბიჭო შეაბა შენი შესაფერიც ხოვნა მოძებნა ბიჭო და რა გინდა მე? რა რა ასკე რა მინდა ბიჭო რა ასკე რა მინდა? ახალ აზუთხული კაცი ისეც მოხაცული პატარა. ჯერა მოგვაზული კაცი ხარ ის მოკოკონული პატარა. აი, ხოვნა მოძებნა, ბიჭო, ჯერ გაახედე, ჯერ ეგ, ჯერ ეგ, აა? ვიცი ხედავ, ვიცი. ეს ხედავ რა ხალი დღეს შეგადავე. ვიცი, ვერ ხედავ, ვიზი ამბობ, კაცო. აგერ შეხედე, წითელი კუბალი გამიროცე, შეგადე რა არის, ბიჭო. დუ შეგე. ვერა ვიზე ლაპარაკობ, გამაგები, ვერ ხედავ და. გასავის და მაემელაია. იუ რა არის? იმასაც ვერ ხედავ, აგერ აა შეგადე, ე, ნახე, ე. მოკლე შეჭრილი თვები შეკადე. რა ვნახო, ვიზია ვერ ხედავთ ხო ეხლა და რა გითხრა? რა ასე რაღაცები გოგო დაინახე, აბა მაინც და მაინც ვერავი თუ ვერ ხედავ, ბიჭო. დაი, აქ მიყვირი ხა და რა გაყვირი. ისე ეს შეხედე ის გოგო რა გაკვირებული მიყურებს. ბატო, შემოგხედავს გაკვირებული? აბა რაც ის. რა? რა ხშირად შავიზღვის არაბიროზე სელაპი აგდი ახლა? აუ, ამას ყოველეთ ვერაფერს. ისე ტიტოვიჩ მედაშე წავიდე, შეგეს кайფებსი გამოდი. უბაგარია ბიჭო, გამგადაგრე ამ თევზზე, ხო შეჭამე გუშინ თელი თევზის ბაზრობა, ხო აღარ დატოვე არაფერი. კიდე მაგას მეუბნები. რა თევზის ბაზრობა, რაღაცა უაზრო თევზი, ხამსა მაჭამე, რა თქვი და ხამსა. ხამსა. кайფებსი ჭამოს. რა იყო ბიჭო, ხამსა, კეფალი იყო, ხაცა შეგეჩვენება. კეფალი არა. ჩანადა ყველაფერი ეს ის რა ქვია, ეს მოსეინერებული კაცი ეს და ისვინიც ერთი უკაცრავად რა. აქ ჩვენ წევართ ხოლმე ერთი კვირა ჩამოსულები ვართ მე და ჩემი ცოლი ოჯახი ბავშვები რა მე და იქით რომ გადაწვი არ შეიძლება მოიცა იქით რატო უნდა გადაუწვი ხო წევარ და შენ გადაწეკ იქით შენ დაწეკ თუ გი რეგეთი მე შენობით არ გელაპარაკები და მე მოვედი რომ პროსტა ერთი კვირა მე აქ წევარ ხოლმე პროსტა ეს ადგილი მევასება საკაიფო ჩანს ვაუფრო და
იქით გადაწიქით რო. ეხა მე წევარ, მე მეგონი მიყურებთან შენ წადი. ეი, ხელებს რატო მიშლი, მე ფშლი იხილებს თუ. გადაწიქით. აი ხა ვეხსებ თავი დამანები რა წევარ ჩემთვის ვარ პლიაზე ხა და წადი და იქეთ დაწექი თუ. უკაც ეს ხვითან არის? თუ აზრი არა ტყილელა მაგა. მე ეს მუშაშლიკებული კაცი რო ბლატოობს ახ თუ არ უნდა დაარიგო თუჭა ჭკუა თუ. რაუდა ეხა რაუდა კი არა ბიჭო ბები ლაპარაკი არ მიდეხნა ნევრები არ მოეს მორარატებული კაცი რო დაიწებს ბლატოობა გაგინდა რა თავი გაწია ეხლა მიდი ბიჭო მოხაბაბებული კაცი რო მე ბლატობია პროსტა ნევები მეშლებო გადი და იქე დაწექი ვინ არის ეს რაუდა და დაწული ჩოტო ბაჭი იმანა შეგამჩრია რა მოსევანებული რო ხარ აგნა მოსევანებული აუ ლაინერები თემ საჭერი კაცი ეს ეს დონგა კაცი ეს ეს სულელი კაცი აგი ბადე კაცი თევზი და დამანები ხა თავი ცოტას დავიზინე ეკრანი კაცი ეს დავიზინე ცოტას დავიღალე დავისვენე დაღლილი ხარ ხო ძა ისვენე და მასე მეროდი და მასე გაჩინდა ვერ ატყობთ კაცო წაველი ადექი ჩქარა გიო ადექი გაიხვიძე ჩქარა გიო მამა ადექი ხა ჩქარა მამა მისმინე იყოს ეს მამა ქაკამის დაბოთ აი იყოს ხა არ გამიზო მამა მამა შეგერე მამა მოუზადებული ვარ არი ნერვიულო მამა მაცადე ერთწუთი იყოს ეს მამა არ არის გიო გაიხვიძე გიო აი მე რა გავაკეთე გიო ადექი არა უშავს მამა ნუ გაშინე გადაფარე მამა აი მე მამა მე ცოდო არ არის გადაფარე მამა მამა რამე რა მოუვიდეს რა ფქნა მე ნუ გეშინ, გეშინ. ვაი მე გიო, გაგეხვიჭა, მამა წაგვეყანა რა. მოდი მამა ქვები დააწყო ესენი. ხარ არ გაჭიხავდეს. ესე მამა რა გიდა, ემას დადე, მამა მე. ვაი მე მამა, რამე რომ მოუწეს მე შენ დასიდა. ნუ გეშინი მამა, ეს თავება დილას აქ ის. გავიქცე და ხარ წამოდი მამა. დედა, დედა, დედა. წავიდე.